მოგესალმებით პატიცემულო ტელემაყურებლებო. დღეს გვაქვს მორიგი, მე-6 გადაცემა ციკლიდან ზაროლოგია და მე ვარ ნინო მრელაშვილი, ზაროლოგი და ვეხმარები ადამიანებს მათი ჭეშმარიტი პოტენციალის გახსნაში, დანახვაში, წარმოჩენაში, გამოყენებაში. ზაროლოგია ეს არის ახალი დისციპლინა და ის ემსახურება ადამიანს იმაში, რომ მან უკეთ შეძლოს საკუთარი თავის გაგება საკუთარსავე ცხოვრებაში. დღეს მინდა განვეხილო ზაროლოგიის კუთხით, რა არის ადამიანი, ვინ არის ადამიანი. ნახეთ, ადამიანი, მე როგორც ადამიანი ვარ სული, რომელიც სხეულში ვცხოვრობ. ადრე იყო სხეული, არის სულგმული სხეული, ასეც ვამბობდით, მაგრამ ეს ზაროლოგიის კუთხით მე ვარ სული, რომელიც სხეულში ვცხოვრობ და ეს სხეული არის ზუსტად ის სკაფანდრი, ის საუკეთესო სკაფანდრი, რომელიც ადამიანს ჭირდება აი ამ ფიზიკურ სამყაროში არსებობისთვის, გამოვლენისთვის, რეალიზაციისთვის და ეს ყველაფერი კი ემსახურება ადამიანის სულის ზრდას. ნახეთ, სული არის უკვდავი, ის გადის დიდ ევოლუციას და მოდის ამ ცხოვრებაში თავისი გამოცდილებით. გამოცდილება, ну, ასე რომ ვთქვათ, карма, кармас ხშირ შემთხვევაში ცოტა შეცდომით ეძახიან იმ ნეგატივს, რომელიც ადამიანს ხვდება, აი მაგალითად ვიღაცას ბოროტება გაუკეთე და მომენტალურად დაგიბრუნდა ბოროტება. ამას ეძახიან კარმას. სინამდვილეში კარმა შედგება კარმული პოტენციალისგან, რომელიც სულმა თან მოიტანა უკვე გამვლელი გაკვეთილების სახით, უკვე პოზიტივის სახით, უკვე იმ კარგის სახით, რაც ჩვენ გაგვაჩნია ამ ცხოვრებაში და გასავლელი ამოცანებისაგან, რომელიც უნდა გავიაროთ. და ეს ცხოვრება არის შანსი ადამიანისთვის, კიდევ ერთი შესაძლებლობა იმისათვის, რომ გაიაროს ის გაკვეთილები, გამოიყენოს ის უკვე გავლილი გაკვეთილების შედეგად მიღებული პოზიტიური გამოცდილება, ცვლილებები და შეძლოს თავისი სულის ევოლუცია და სულის ზრდა, რომ მიემსგავსოთ უფალს. ხა, ამას რელიგიაც ამბობს, მაგრამ ფიზიკურ ცხოვრებაში, აი ყოფაში ეს როგორ უნდა გავაკეთოთ? აი ამას ასწავლის ზაროლოგია, ამაზე მუშაობს ზაროლოგია. ადამიანი როგორც სული, რომელიც სხეულში ცხოვრობს, თავისი თავის იდენტიფიცირებას ამ ფიზიკურ სამყაროში ახდენს თავისი გარეგნობის აღქმით. კი, აი ვიყურები სარკეში და მე ვარ ნინო, მე ვარ ასეთი ფიზიკური გარეგნობის, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ვიჭედებით ხოლმე ადამიანები მხოლოდ ფიზიკურ აღქმაში. ჩვენ მხოლოდ სხეულს ვხედავთ და სხეულს ვაღიარებთ და უამრავი მეცნიერებაა და უამრავი მიმართულება, რომელიც სხეულს სწავლობს, რომელიც სხეულზე მუშაობს, სხეულის დამშვენებაზე მუშაობს, სხეულის აღდგენაზე, მის კორნალობაზე მუშაობს და გვავიწყდება, რომ სხეული არის სკაფანდრი იმ სულისა, რომელიც მე ვარ და რომელიც უკვდავია. ნახეთ, მე ვარ მარტო სული კი არა, მე ვარ აი ეს კონკრეტული სული ამ სხეულში. სხეულს თავისი ინფორმაცია აქვს, თავისი გენეტიკა აქვს, თავისი საგვარეულო ხაზი აქვს და სული სანამ დაიბადება, ის წინასწარ ირჩევს ამ სხეულს. ეხლა ეს ძალიან ფართო საკითხია, ძალიან ბევრი ინფორმაცია ამას, ამის შესახებ ეს როგორ ხდება, დღეს ამაზე არ ვილაპარაკებთ. მოდი დაუბრუნდეთ ადამიანს, ადამიანი როგორ აღექვამს საკუთარ თავს. აი ერთი ვარიანტი არის ის, რომ თავის სხეულს ხედავს და საკუთარ თავს სხეულთან აიგივებს და მეორე, ესეც არის რა თქმა უნდა, მაგრამ უფრო ღრმად რომ შევხედოთ, ადამიანის სული, რომელიც სხეულში ცხოვრობს, ანუ ადამიანი, მე აღვიქვამ ჩემს თავს ამ ფიზიკურ სამყაროში ჩემი გრძნობების, ფიქრების, ქცევების და გარემოებების სახით, რომელსაც ვქმნი. მარტო აღვიქვამ კი არა, ვავლენ კიდეც. აი ეს ფიქრები, აი ეს გრძნობები, აი ეს ქცევები და გარემოებები, რასაც ვქმნი, ეს არის ჩემი შემოქმედება. ნახეთ, ადამიანი თვითონ ქმნის თავის ცხოვრებას. ხშირ შემთხვევაში თავისი ცხოვრების შექმნას მხოლოდ პოზიტივთან აიგივებენ ხოლმე, მაგრამ მარტო პოზიტივს ხომ არ ქმნი? პოზიტივიც ბევრი გვაქვს, ნეგატივიც ბევრი გვაქვს, მაგრამ ის პოზიტივი, რაც მაქვს,
და ის ნეგატივი რაც მაქვს ორივე ჩემი შექმნილია. ორივეს შემოქმედი მე ვარ. აი გააჩნია რა კუთხით ვარ შემოქმედი? ვარ შემოქმედი კარმული ამოცანების გამოვლენით. ანუ რა გაკვეთილებიც ვერ გავიარე, იმას ისევ ვერ გავდივარ და ისევ ნეგატიურად გამოვხატავ, თუ გავდივარ და პოზიტიურად გამოვხატავ, ან რაც გაიარა ჩემას უნდა უკვე პოზიტიურად გამოხატა. სამწუხაროდ გჩვევია ასეთი რამ, რომ რაც კარგი გვაქვს, ამას ვაუფასურებთ, თითქოს ეს ასედაც უნდა იყოს. ხშირ შემთხვევაში ვერ ვამჩნევთ და ნეგატივი რაც შეგხვდება, ამასთან დაკავშირებით მთელ ვაივეშს ავტეხავთ ხოლმე და მე კიდევ უფრო გამრუდებული დამოკიდებულება გვაქვს ნეგატივთან. ვიწყებთ ამ ნეგატივის ტრიალს, ამ ნეგატივის მოყოლას ხშირად, ამ ნეგატივის გავრცელებას, აი ვიწყებთ ამ ნეგატივში გაჭედვას, ტანჯვას, აი უბედურად ყოფნას. კი, ეს გამოცდილება ძალიან დიდი გვაქვს ზოგადად ადამიანებს და მთლიან გაცოფრება გვაქვს ეს ძალიან დიდი გამოცდილება ნეგატივთან ასეთი დამოკიდებულების. მაგრამ ზაროლოგია ეხმარება ადამიანს, როდესაც მოდის რაღაცა ნეგატივი, შეხედოს უფრო გაცნობიერებულად ამ ნეგატივს და ზაროლოგიის თქმით, მისი სწავლებით, ხო, ამ დისციპლინიდან გამომდინარე, ნეგატივი ეს არ არის მოსაცილებელი რამ, ეს არ არის გადასაგდები რამ, ეს არ არის საწუწუნო და სადავიდარებო რამ, ეს არ არის ცუდი. კი, ფიზიკურად შეიძლება ნეგატივი ქვია და ცუდად გამოვლინდეს, მაგრამ ნეგატივი ეს არის ფორმა ენერგიისა, ნეგატიური ფორმა და ამ ფორმაში რაღაცა ენერგია იმალება. თუ ვინმე შეგთავაზებ და გეტყვით, რომ მე შენ ამ ნეგატივს მოგაცილებ, ეს ნიშნავს, რომ იმ ნეგატიურ ფორმასთან ერთად ის მოგაცილებს იმ ენერგიას, რაც ნეგატივში დევს და ადამიანი ენერგიის გარეშე დარჩება. ზაროლოგიის კუთხით ნეგატივის გაცნობიერება ხდება, აი ამ ფორმის წაშლა ხდება და ადამიანის შინაგანი ჭეშმარიტი ბუნებიდან გამომდინარე ის ენერგია, რაც ამ ნეგატივში იდო, პოზიტივში ჭეშმარიტ ფორმაში გამოვლინდება. ასე რომ ნეგატივი ეს არის შეფუთული, ფარული პოზიტივი, რომელიც ყველა ადამიანში დევს. ნეგატივი არის ის გაუვლელი გაკვეთილები, ანუ ის კარმული გამოცდილება, რომელიც უნდა გავიაროთ და გადავაქციოთ კონსტრუქციულ, ანუ პოზიტიურ რესურსულ მდგომარეობად. პლუსებში გადავიყვანოთ ჩვენი მინუსი. ნახეთ, არის ორი გზა, რომ გავიარო ნეგატივი გაუცნობიერებლად, ვიცხოვრო როგორც ცხოვრობ და ეს ნეგატივი, რაც ქვეცნობიერში მიწერია, ფიზიკურად განვიცადო, ფიზიკურად ვიტანჯო და მე იქ ვისწავლო რაღაცეები, ამის შემდეგ ვისწავლო რაღაცეები, ვისწავლო მოთმინება, ვისწავლო სიყვარული, ვისწავლო პატიება, ბევრი კარგი რამ ვისწავლო, რაც შემდგომში სულის ევოლუციის და ზრდის კიდევ ახალი ეტაპია და ამას სულის ზრდას და ევოლუციას და განვითარებას საზღვარი არ აქვს, ეს არის უსაზღვრო. ნეგატივი სასრულია. კონსტრუქციები არის უსაზღვრო და პოზიტივია უსაზღვრო. ან ცხოვრებაში გავიარო ეს ყველაფერი, ან გამოვიყენო ზარო ტექნიკები, აი ეს ტექნოლოგიები, რაც ზაროლოგიას აქვს, ამ დისციპლინას აქვს, და დავინახო ეს ნეგატივი დროულად ჩემში. იმასაც გეტყვით, ეს მითქვამს უკვე წინა გადაცემებში, მაგრამ გეტყვით, რომ ის ნეგატივი, რაც ფიზიკურ სამყაროში გვაქვს უკვე და შეგხვდა, ამის შესაბამისი შინაგანი გამოცდილება, ეგრეთ წოდებული ქვეცნობიერი პროგრამები ჩვენ გვიწერია. ისე არც ერთი ნეგატივი ჩვენ არ შეგხვდება, თუ ეს გამოცდილება ქვეცნობიერში არ მიწერია და ზოგადად ყველაფერი, რაც ფიზიკურ სამყაროში ხდება, შინაგან სამყაროში უკვე არსებობს. ჩვენ რა გვჩვევია, ნახეთ, გარეთ რომ რაღაცა ნეგატივი მოხდება, იმას ვებრძვით, იმას ვასწორებთ, იმასთან გვაქვს პრეტენზია, იმას ვადანაშაულებთ. სინამდვილეში, თუ გაითავისებ ადამიანი, სული, რომელიც ხელში ცხოვრობ, ადამიანი, რომელიც
ფიზიკურ სამყაროში ცხოვრობ და სამყარო დუალურია და გაითავისები იმას, რომ ფიზიკური სამყარო გაიაზრება ადამიანი ამას, რომ ფიზიკური სამყარო ჩემი შინაგანი სულიერი სამყაროს გარეთ ფიზიკური მატერიალიზაციაა. ადამიანი დაინახავ და მიხვდები იმას, რომ აი ეს რაც მატერიალიზებულია, ეს ჩემ შინაგან სამყაროში. და აი ამ შინაგანი სამყაროს ცვლილებებია შესაძლებელი ზარალოგიის საშუალებით. ეხლა ნახეთ, როგორ აღვიქვავ ამ ჩემ შინაგან სამყაროს ადამიანი, მე როგორც ადამიანი, მე როგორც სული, რომელიც ხელში ვცხოვრობ, ჩემი გრძნობების, ჩემი ფიქრების საშუალებით. ეს ადამიანის შიგნით ხდება. მხოლოდ ადამიანს შეუძლია ამის შეგრძნება და ამის ფიქრი. როცა ამას უკვე გააჟღერებს, ხო, იტყვის, გამოხატავს, ეს უკვე ქცევაა მისი. და როდესაც აი ამათი ყველაფრის კონგლომერატი ერთიანდება, ეს უკვე გარემოებებს ქმნის ადამიანი თვითონ თავისი ფიქრებიდან, თავისი გრძნობებიდან და თავისი ქცევიდან გამომდინარე. ქმნის რაღაც მდგომარეობებს. ეხლა მდგომარეობა შეიძლება იყოს ისევე როგორც ფიქრი, ქცევა და გრძნობა შეიძლება იყოს როგორც პოზიტიური, ასევე ნეგატიური. თუ კი რამე ნეგატივი მაქვს მე როგორც ადამიანს ფიზიკურ სამყაროში, ეს არის აქსიომა იმის შესაბამისი. ნეგატიური პროგრამა, ნეგატიური გამოცდილება მიწერია ჩემს შინაგან სამყაროში. ჩემს ქვეცნობიერ გამოცდილებაში. იგივე ეს არის ჩემს ქვეცნობიერ პროგრამებში. ნებისმიერ ჩემს გრძნობას, ფიქრს, ქცევას და გარემოებას, რომელიც მე შევქმენი, აქვს ქვეცნობიერი შესაბამისი პროგრამა. ნახეთ, თითქოს ძნელია გასაგებად, მაგრამ ძალიან მარტივი ადამიანი ამას რო გაიგებს და ამ ალგორითმს რო გაიგებს. თუ კი ჩემს გრძნობას ნეგატიურს, პოზიტიურს დავანებოთ, თავი ამის მადლობელი ვარ, ამით ვტკბები და ვირგებ. და უკეთეს ვხდი ჩემ თავს, ჩემ ცხოვრებაში და ჩემ ცხოვრებას მე თვითონ. ნეგატივზე ალაპარაკი. მე თუ ნეგატივს გრძნობ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ცუდი ვარ. ან ის ვიღაცა არის ცუდი, ვინც ეს ნეგატივი მაგრძნობინა. მე თუ რაღაცა ნეგატივს გრძნობ, ეს არის ჩემი პასუხისგებლობა და ამ გრძნობას შინაგანი ქვეცნობიერი პროგრამა უწერი. და მე როგორც ადამიანს, გაცნობიერების, ზაროტექნიკების, ზარტექნოლოგიების საშუალებით, მე შემიძლია აი ამ ჩემი ნეგატიური გრძნობების შეცვლა, ნახეთ, გადაგდება არა, გაჩუმება არა, ჩაჩუმება არა, დათრგუნვა არა, საკუთარ თავზე ძალადობით არაფერი ხდება, თავს მოვიტყუებთ. გაცნობიერების საშუალებით შემიძლია აი ამ ნეგატიური გრძნობის შეცვლა იმის საწინააღმდეგო, იმის ანტაგონისტ გრძნობაში. მე თუ მაქვს ვიღაცის სიძულვილი, ეს შეიძლება მე შევცვალო შიგნით, ის ვიღაცა, ვინც მე ეს სიძულვილი მაჩვენა, ვინც გამოიწვია ჩემი სიძულვილი, არის ჩემი მასწავლებელი გარემოდან, დამნახველი იმისა, რომ ჩემში სიძულვილი არის. მე შემიძლია ამ სიძულვილის შეცვლა, გარდავქმნა, მოახდინო მისი ტრანსფორმაცია მიმღებლობაში, სიმშვიდეში, მეტგაგებაში, ზოგჯერ სიყვარულში, თანაგრძნობაში. და როცა ამ გრძნობას ვცვლი ჩემსას, ხო, ნეგატივს იმის საწინააღმდეგო პოზიტივში, ის ადამიანი, ვინც სიძულვილი მაჩვენა, მას აღარ ჭირდება ჩემთვის ამის ჩვენება. ადამიანი იცვლის თავის ქცევას, თავის დამოკიდებულებას ჩემს მიმართ, რომ აღარ გამოიწვიოს ეს ნეგატივი, ან მიდის ჩემი ცხოვრებიდან ისე, რომ ჩემთვისაც უსაფრთხოა მისი წასვლა და მისთვისაც უსაფრთხოა. აი, ხშირად განშორებები ხდება, შეიძლება განშორება იყოს ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც ეტაპზე, მაგრამ გინდა წავიდეს ეს ადამიანი შენი ცხოვრებიდან ისე, რომ ბოროტება არ გაიგო მისი, ხო, ახლა ან სიკვდილი არ გაიგო, ან უარესი მდგომარე, მშვიდობით, აი წადი მშვიდობით, შენ გზაზე იარე, მეც მშვიდობით დამტოვე, დავშორდეთ. აი, გაცნობიერების და ზაროლოგიის გამოყენებით შეიძლება აი ასეთი დაშორება, ან შეიძლება ცვლილებები, მაგრამ ცვლილებებს გარეთ ადამიანი გაცნობიერების საშუალებით ზოგადად ვერ მოახდენ ვერანაირ ცვლილებას გარეთ, თუ ადამიანის შიგნით არ შეიცვალე. გამოდის, რომ ადამიანი ეს არის
ლოგიკურად რომ შევხედოთ, ხო, აი ამ ახსნებით რომ შევხედოთ, ეს არის შემოქმედი თავისი ცხოვრების. გააჩნია რა პოზიციიდან ქმნის თავის ცხოვრებას, რა მდგომარეობიდან ქმნის, რა შინაგანი გამოცდილებით და გამოცდილებაზე არ გადავიტანო, აი ნეგატივ პროგრამებზე, ნუ გადავიტანთ და ნუ გადავაბრალებთ, რომ ასეთი პროგრამა მაქვს. მე ვირჩევ ამ პროგრამით ცხოვრებას, ნახეთ. არჩევანი, თავისუფალი არჩევანი ადამიანს აქვს ყველგან და ყოველთვის და ყველაფერში. აბსოლუტურად ჩემი ცხოვრება, ეს არის ჩემი არჩევანის შესაბამისი და მისი გამოვლინება, შედეგი. მე თუ ვირჩევ კარმული გამოცდილებით ცხოვრებას, მე თუ ვირჩევ იმ ნეგატიური პროგრამებით ცხოვრებას, რაც მიწერია, რომელიც მე თვითონ ჩავიწერე. ჩავიწერე იმიტომ, რომ მე ეს გაკვეთილები გამევლო, ან ცხოვრებაში ტანჯვით ამის გამოვლენით, ან უკვე უკეთესი საშუალება ზარ ტექნიკების დარლოგის გამოყენებით, რომ გავაცნობიერო, იქვე შევცვალა, როცა გარეთ ნეგატივი დავინახე, იქვე იმ მომენტში დავინახო, სამყაროს ნაკარნახები, ჩემში შევცვალო, ის ნეგატივი, რაც სამყარო მიკარნახა, სამყარო მიკარნახა, იმ ადამიანებმა ან მოვლენებმა მიკარნახეს, მე გავხდე უკეთესი და ახალი პროგრამებით უკვე ვიცხოვრო. ეს ახალი პროგრამები, ავირჩიო ახალი პროგრამებით ცხოვრება, კონსტრუქციული პროგრამებით და მე ეს გამოვლინდება ფიზიკურ სამყაროში. ხშირად უკითხავთ ჩემთვის, აი რაღაცა უბედურება მემართება რა, დავშდე და მუშაობა დავიწყო? როდესაც არის ისეთი სასწრაფო სიტუაციები, როდესაც ადამიანს ფიზიკური გადარჩენა ჭირდება, რა თქმა უნდა, ეს რეფლექსები და ეს რეაქცია სხეულშიც არის ჩაწერილი და ჩვენი სხეული უნიკალური ქმნილებაა, უნიკალური საჩუქარია ჩვენი სულისთვის, რომ ამ ფიზიკურ სამყაროში გამოვავლინოთ საკუთარი პოტენციალი და გავეროთ გაკვეთილები. რა თქმა უნდა, ეს რეფლექსები ჩაწერილია სხეულში და ჩვენი სხეული ავტომატზე მუშაობს. ხშირ შემთხვევაში ძირითადი პროგრამები ჩატვირთულია, რაც ჩვენ გჭირდება. მე რა თქმა უნდა, ვიძენთ რაღაცა ფიზიკურ უნარებს რეფლექსურად, მაგრამ რა თქმა უნდა, თუ რამე საფრთხე გვემუქრება, ამ საფრთხეს უნდა ავერიდოთ, მაგრამ მე დავფიქრდეთ, გავაკეთოთ ანალიზი, რატომ გამოვიწვიე, რა მაჩვენა ამ ნეგატიურმა სიტუაციამ, რა ნეგატივი მაჩვენა ჩემი, რა მაქვს ჩემში გასასწორებელი, გავასწორო და როდესაც ადამიანი თავის შინაგან გამოცდილებას ნეგატიურს ასწორებს გაცნობიერების საშუალებით, ის ეხმარება საკუთარ თავს, ის ეხმარება თავის გვარს და ის ეხმარება თავის შთამომავლობას. აი ეს არის, ნახეთ, ადამიანი არის უნიკალური არსება, მართლა ღვთისშვილია, დიდი უდიდესი პოტენციალით ჩადებული, შემოქმედებითი პოტენციალით ჩადებული, მაგრამ შეგახსენებთ, გააჩნია ადამიანი რას ქმნის, რა მდგომარეობიდან ქმნის. და თუ კი ამას გავითვალისწინებ და ამას გავიაზრებ, რომ მე ადამიანი უფლისშვილი ვარ ამ დედამიწაზე, რომ ეს სხეულიც და ეს ბუნებაც და ეს გარემოც და დედამიწაც და ეს სიცოცხლეც არის საჩუქარი იმისთვის, რომ სული გაიზარდოს და სულმა იმუშაოს, იღვაწოს სხეულთან ერთად, სხეულში ჩასახლებულმა იღვაწოს იმისთვის, რომ მოიტანოს სარგებელი ამ სამყაროსთვის. ნახეთ, ყველაფერი არის ბალანსი. არავინ არაფერს არ აძლევს ერთმანეთს, თუ დაბალანსებული არ არის. მაშინ პარაზიტიზმში გადავდივართ, მომხმარებლობაში გადავდივართ, ან მსხვერპლისა და ტირანის პოზიციაში. როცა დაბალანსებულია, აღებ მიცემა, გაღება, მიღება, პირველ რიგში ადამიანმა უნდა გასცეს და გასცეს სწორად, გასცეს თავისი ჭეშმარიტი უფლისეული პოტენციალიდან გამომდინარე, დათესოს აი ის უფლისმიერი რაღაც გრძნობები იქნება სიკეთიცავზე, კეთილი, ხო, პოზიტიური, კონსტრუქციული ფიქრები იქნება, ქცევა იქნება და სამყარო ამას სარგისებურად დაუბრუნებს, ბევრად უკეთ, თვითონ ვერ გაიგებს. მე ხა მე როდესაც მუშაობ გაცნობიერებით და ვცული ჩემს ნეგატივს, მე არ ვიცი ის პოზიტივი რა კუთხით მოვა. მე ვიცი რომ მოვა და ვერც წარმოიდგენ ადამიანი რა შეიძლება მოვიდეს. არი ვარაუდები რა არეთი შეიძლება ჩანაცვლდეს, მაგრამ ყოველთვის მოდის იმაზე ბევრად უკეთ, რაც შეუძლია ადამიანს წარმოიდგინოს. რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს ადამიანის შემოქმედებითობას ცხოვრებაში,
და ჩვენ როგორც ადამიანები ვქმნით ამ ფიზიკურ რეალობას, ამ ფიზიკურ სამყაროს და თუ მინდა გავაუმჯობეს უკეთესობისაკენ შევცვალო ის რაც ჩვენ ფიზიკურ სამყაროში არ მომწონს მე როგორც ადამიანს და უფლის შვილს და უდიდესი პოტენციალის მატარებელს სულს რომელიც უნიკალურ სულში ცხოვრობს მე შემიძლია გავაკეთო არჩევანი და ჭეშმარიტებით ვიცხოვრო და თან შემიძლია შევცვალო ნეგატივი ჭეშმარიტი ღვთიური ფორმით. ეს გადაცემა და ეს ცოდნა არის ღრმა, შეიძლება დაგჭირდეთ, არ არის ადვილად მოსასმენი, ადვილად აღსაქმელი, მაგრამ თუ ეს გესმით, გილოცავთ, მე მიხარია, რომ არსებობთ ასეთი ადამიანები, არსებობთ, თუ ცოტა გაურკვეველია, შეგიძლიათ კიდე მოусმინოთ, იმიტომ რომ გაზრება ჭირდება და თუ თქვენ ჩათვლით, რომ მზად ხართ იმისთვის, რომ ცვლილებები მოახდინოთ საკუთარ თავში, გააუმჯობესოთ საკუთარი თავის გაუმჯობესებით თქვენივე ცხოვრება, ან უბრალოდ უკეთ გაიგოთ, რატომ ხდება თქვენ ცხოვრებაში ესა თუ ის მოვლენები, რატომ გრძნობთ ამ ნეგატივს, რატომ ფიქრობთ ასე ნეგატიურად, რატომ იქცევით, რა გარემოებებს ქმნით, სხვაზე გადაბრალების გარეშე, საკუთარი თავის დადანაშაულების გარეშე, იმის გაცნობიერებით, რომ ყველაფრის გაუმჯობესება შეიძლება, სანამ ადამიანი ცოცხალია და ამ ფიზიკურ სამყაროში ამ სხეულშია, ბევრი რამის გაუმჯობესება შეიძლება, ბევრი რამის ცვლილება შეიძლება. მაშინ შეგიძლიათ მომართოთ, ჩემი ტელეფონი მითითებულია, დამიკავშირდით პირადში, თუ გაგიჩნდებათ რაიმე შეკითხვა, მკითხეთ, სიამოვნებით გიპასუხებთ. მადლიერი ვარ თქვენი უკავშირისა, რაც აქამდე ყოფილა. ახლა კი დავასრულოთ. მომავალში შევხვდებით საინტერესო თემებით და თანამშრომლობის იმედით, გემშვიდობებით, მადლობა ყურადღებისთვის.